მშვიდობის 17 საათი 11 წუთი შესრულდა. სრულიად საქართველოში ვაგრძელებთ ურთიერთობას და რაღაცნაირად დღეს არის ეთერში აი ახლა გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგილოცავთ პირველ რიგში დღევანდელ დღეს და ასევე მოგეხსენებათ დღეს არის სოხუმის დაცემიდან 26 წელი გავიდა და ფაქტიურად დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება სწორედაც რომ ჩვენს ტკივილს სოხუმს. სურს წარმოგიდგინოთ რიგით პირველი სტუმარი დღევანდელი ჩვენი გადაცემის კომპოზიტორი, შემსრულებელი და სილამაზის კონკურსების ორგანიზატორი გიორგი ბარამაშვილი, რომელიც უკვე არ დაიდარდა სტუდიაში იმყოფება. მოგესალმები გიო, საღამო მშვიდობის. მოგესალმები. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? სტუმარი აღარა ვარ. სტუმარი ხარ, ჩვენი ოჯახის წევრი ხარ შენ ფაქტიურად და ესე სტუმრობს ხოლმე გიორგი პერიოდულად და რაც თქმა დღეს აი ესეთი განსაკუთრებული დღეა, როცა ჩვენს გადაცემას ესტუმრე და რაც თქმა ახალი სიმღერაც დაპრემიერდება, რომელსაც დარწმუნებული ვარ შენი მსმენელი მალევე შეიყვარებს. მოდი გითხარი რა ხდება შესკენაბა, საინტერესო ჩვენ აღვნიშნეთ სილამაზის კონკურსების ორგანიზატორი ბრძანდები ყველაზე ისეთი ობიექტური, როგორც ამბობენ, როგორც გამიგია 100%. ხო და იგეგმება თუ არა უახლოეს მომავალში რაიმე ისეთ საინტერესო, სადაც თუნდაც იქნება და ჩვენი მსმენელები და ვინც ახლა გვისმენს აქვს სურვილი იმისა რომ მიიღოს შენს კონკურსში მონაწილეობა. ჩემო თაკო, უღრმესი მადლობა ესეთი წინა სიტყვაობისთვის. მე აუცილებლად მოგილოცავთ დღევანდელ არაჩვეულებრივ დღეს მართლმადიდებლურ სუფთას, ქრისტიანულს, ჯვართამაღლებას და მართლა მამაზეც არ იყოს ყველა ფარველი, ყველა ჩვენთაგანის, ჩვენი მსმენელის. მადლობა. ასევე ერთი დღე სასიხარულოა, მეორე დღე ცოტა ტკივილიანია, ცოტა კი არა, საკმაოდ მყარად სოხუმის დაცემის დღე. ამას ვერ მოგილოცავთ ალბათ, მოვისამძიმრებ საკუთარ თავთანაც და თქვენს და ну, ხა, აქედან გადავიდე უცებ ხა იმ თემაზე, რომელიც ცოტა ახალისებს ცხოვრებას და სიტუაციას, ცოტა რთულია, მაგრამ გულწრფელად მოგახსენებთ, რომ მართლა ობიექტური სილამაზის კონკურს ფესტივალები გვაქვს ჩვენ, მე და თბილისი არტჰოლს. იმიტომ რომ ჩვენთან ჩაწყობა არ ხდება, მაიმუნობა არ ხდება. ეხლა ასე თუმცა მაინც საქართველოში არის ის მომენტი, რომ მაინც გაბრალებენ, რომ არის. ეხლა ვეგეთო, პასუხს გავცემ, ერთი 100 ბავშვიდან ერთი ორი გიჟი მშობელი ყოველთვის ხავს ხოლმე, რომ თან ჩემთან კი ვერ მოდის ფიზიკურად და რაღაცნაირად იქით აქეთ რაღაცას. აი ასაკი როგორ არის? წაიგესლება ხოლმე. განსაზღვრული. ჩვენი პროექტი არის ესე ვთქვათ, სკოლის ასაკობრივი მომენტია, გოგონები 18 წლის ჩათვლით სამასაკობრივ ჯგუფად და ვაჟები ოღონდაც სილამაზე არაფერ შუაში არ არის, 200 ჯგუფად. ჯგუფად 14 წლამდე. და იყოფა ესე, რომ მეტი ობიექტურობა იყოს და ყველა ასაკობრივ ჯგუფში არის უამრავი დასახელების გამარჯვებულები. ანუ ძალიან დიდი ხნის წინ რომ ვაკეთებდი ხოლმე დაუშვათ კონკია და უფლისწულს, მის და მისტერ სკოლას, საოცნებო გოგონა და ბიჭუნას და ასე შემდეგ, ეხა ყველაფერს ერთად ვაკეთებ, რომ მართლა ძნელია ბავშვებში გამოარჩიო რა, ერთი საუკეთესო და ამიტომ ყველანი კარგები მყავს ხოლმე და არც ერთი და ყველასთვის არის ასეთი რაღაც პატარა წამახალისებელი პრიზები ხო? მაგრამ რაც თავარია არის, ეს არის ჭეშმარიტად ქართულად, თავისი ჩოხებით, თავისი ლექსებით, თავისი იუმორით, ფუფულების კონკურსიც მაქვს, ფუფულა გოგონების, პატარა ფუტკუდა ბავშვების კონკურსი, რომელსაც ის კომპლექსი ამის მერე აღარა აქვს, უკვე რატო ვარ ფუტკუდა და საყვარელიო. ისეთი ლექსები გაკეთებული ხო? ეხლა უახლოეს მომავალში როდის იგეგმება და იგივე ვისაც აქვს სურვილი, როგორ ხდება თქვენთან დაკავშირება? ჩვენ Facebook გვერდზე, Grand Modern Stars გვერდზე შემოვიდნენ და იქ რეკლამებს ნახავენ, ეს ეხლა გაიცემა სკოლებში, ეს ფლაიერები. ოღონდ არანაირი არჩევა არ მოხდება ბავშვების, იმიტომ რომ ცოტა უხერხული მომენტიც არის და ეს ერთი ორჯერ სწორი შენიშვნა იყო ამაზე, თუმცა გააბუქეს თორე მე ძალიან გულწრფელად ვაკეთებდი ამას. კასტინგი იქნება ერთი დიდი დღე, სავარაუდოდ 9 ნოემბერი თბილისში არტჰოლში, რა თქმა უნდა. იქ ახლა ზოგ-ზოგი ერთებსაც დაგპატიჟებთ, მაგრამ მე მგონი რომ უფრო ფინალში დაგპატიჟებთ ვიდრე შესარჩევ ტურში. და მე წავამზადებ. დიდი მადლობა. ბუჯამიშვი ახლა.
მომავალ აუცილებლად. ჩაგეთო. კარგი. SMS-ი გამოიგზავნა შენი მისამართით გულები, გიო, წარმატებები, გიორგიო, წარმატებებიო, უნიჭიეროსო, წარმატებებიო, გიო, გულები, გულები, გულები. გული მეც მაქვს, კაცო. აბა, ბარამაშვილი არისო, კი ბატონო, გიორგი მაგარი ხარო და მოკლედ უყარხარ გიო ხალხს და დიდი მადლობა ის რომ აი ესე ემოციურად შემოგვთავაზე ეს ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერა. მე ვფიქრობ დღევანდელ დღეს განსაკუთრებით მოუხდა და ჩემს გადაცემას სიმღერა სოხუმელი ვარ, რომლის თავად ავტორი და შემსრულებელი დღეს ესტუმრა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ვინც ვერ მოახერხა ამ სიმღერის აი ახლა მოსმენა და ახლა შემოგვიერთდა, შეგიძლიათ უკვე ჩვენს YouTube არხზე იხილოთ რამოდენიმე დღეში ეს ჩვენი გადაცემა. ამ უკუტულ მდგომარეობაში მღერა ცოტა. არა, ის რა არის, ფანტასტიკური იყო და აშკარად წუწუნი კარგად მოქმედებს შენზე. აი ეს მინდოდა მეთქვა და არ დამავიწყდა მაიცხე და ფანტასტიკური გოგო ხარ შე და იმიტომ. კი, კი. იმიტომ გავიწყდება არაფერი. არა, მართლა ფანტასტიკური იყო და კარგი შესრულება იყო და იმედი მაქვს დაბრუნების დღეს იმღერებ ამ სიმღერას აუცილებლად. საერთოდ გავიწყვით ამ ხმას, ოღონდ ეგ თემა მოხდა. გვიმღერე შენ, გვიმღერე და ისე დავიმბრუნებ და აგიო, ეხლა მე მითხრა ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ არ დაიდარდოს ეთერში სიმღერა წავალ. სად მიდიხარ? მაგრამ არა, არა, აი მავიწყდებოდა. მიხდი ხო? სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, ესე იგი მე მინდა მოყვე ესეთი რაღაც, რომ საერთოდ ჩემი გადაცემის განმავლობაში ისეთი რაღაც მეგობრული ურთიერთობა მაქვს ყოველთვის ჩვენ სტუმრებთან და სწორედ ამიტომაც ახლა თავს მივცემ უფლებას იმისა, რომ მოყვე რამოდენიმე პრინციპში ერთი კვირის წინ, ესე იგი გიორგი გვესტუმრა რაღაც დღესასწაულთან დაკავშირებით მოკლედ და შემოგთავაზა ძალიან ლამაზი ლექსი, რომელიც მე პირადად ძალიან მომეწონა, უბრალოდ აი რაღაცა ვერ მოახერხე ამ ლექსის ჩაწერა. თუმცა ახლა შერომელი ესე იგი ლექსიც ქსურ შეგიძლია ის შემოგთავაზო, არ არის იმ ლექსზე საუბარი, უბრალოდ იმდანაც მომეწონა და იმდანაც კარგი ლექსები გაქვს შენ, რომ სურს რომ ჩავწეროთ თან ხო, შემოგთავაზო თან ეთერს მიღმა ჩვენ შევთანხმდით იმაზე რომ რაღაცა ლექსი იქნებოდა სიყვარულზე, ახლა მოდი სიყვარულის თემაზე გადავერთოთ და მე ვარ ერთ გული ადამიანი და ახლა შემდეგი პრემიერა რაც იქნება იქაც მაგ თემაზეა საუბარი და ამიტომ მე არ უღალატებ შე რაც მოგეწონა იმას და იმს ისე იმ ლექსს შემოგთავაზებ. აი ამ ლექსს ჩემი კონკურსანტი ბიჭები ქართულ სუფრასთან ძალიან ხშირად კითხულობდნენ და ყველა წარმატებულად და მე იმ ათფონზე შეიძლება უკვე ვეღარც კი წავიკითხო. მე დარწმუნებული ვარ. მე აქვე მსურს აღნიშნო ის რომ ესე იგი გიორგი ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან და ისიც მსურს აღნიშნო საოცრად თავმდაბალია ეს ადამიანი და ძალიან იშვიათობაა დღევანდელ ცხოვრებაში ის რომ აი ესეთი ნიჭიერი ადამიანი კომპოზიტორი შემსრულებელი და ზოგადად მოდი ესე ვიტყოდი ხელოვანი ადამიანი იყოს ისეთ თავმდაბალი. ჩო თავზე დაბლები ვარ წუყელანი, იმიტომ რომ მიწას არავინ გამოვეკერები და ცას და ყველა წამსვლელები ვარ და რაცა ვარ თეგა ვარ. კარგი, ახლა მითხარი ესე იგი ის ლექსი და რა ხუია იმის? კარგი, ვერ დაგხატა ეს სიმღერაც არის სხვათა შორის, ოღონდ ჯერ ცირამდე არ მიმიტანია. ცირა ჩვენი ცირუკა, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელსაც მოვიკითხავ და ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ცირაზეც, იმიტომ რომ სიმღერა რომელიც დაპრემიერდება მის სტუდიაში დამზადდა, ხომ ასე? კი ბატონო, ამას ცალკე რა თქმა უნდა ვიტყვით. ახლა კი ლექსი, რომელსაც შემოგთავაზებს გიორგი ბარამაშვილი ლექსის სახელწოდებით ვერ დაგხატე. კარგი, ახლა სიმღერა წავალ, რომელიც დაპრემიერდება ექსკლუზივის სახით, აქვე რამოდენიმე SMS-ი ამოვიკითხო. წარმატებები გიორგი, ღმერთმა დაგვაბრუნოს აფხაზეთში გიო, ტკბილი ხმი და თბილი გულითო. გიო, ვგიჟდები შენ სიმღერაზეო და ხომიცი ფანი ვარ შენიო, გვანცა ჯაში გწერს. მოკლედ საოცარი თბილი ლამაზი სიტყვები იგზავნება შენი მისამართით. მე ვფიქრობ მუსიკოსისთვის ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, ასე რომ გილოცავ. ჟუანტელი მივლის ახლა, იმიტომ რომ სხვათაშორის ახლა ჩემმა ასე თქო ფანები არ ვიცი ახლა მე რა არის, მაგრამ მოსიყვარული ადამიანები ვიცი, ნემსი გავიკეთე ისე მოვედი აქ, რომ წელი აღარ მეტკინოს. არ მეტკინოთ, ხშირად მომეფერეთ, იმიტომ რომ მეც არ დავიშურებ თქვენს მიმართ არაფერს და ეს არის მთელი ბედნიერება. რა შეეხება ახალ სიმღერას, ეს არის ჩემი უახლოესი უსაყვარლესი მეგობრის თხოვნით ჩაწერილი სასწრაფო წესით. რო ჯერ ეგ ჩაწერე და მერე ბევრი სხვა რამეო და ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს კიდე ახლა და
ეს არის წავალ, რომელიც მე ვფიქრობ შეყვარებულ, გადაყვარებულ, გადმოყვარებულ ადამიანებს ბევრს მოხდება გულზე და გონებაში. მთავარი კარგად მოუსმინონ ტექსტს. ეს იგი მუსიკა ტექსტი გეკუთვნის შენ, არანჟირება ცირაბზიშ. ცირა მე ადრე მქონდა ეს არანჟირება გაკეთებული, ხოთ არსად გამომიჩენია და რატომღაც ცირა ტანგოში წარმოვიდგინე და ცირა მინა სულ რო არიმღერო ისეთი ფონოგრამა გააკეთა, რომ უღერლადაც ცირა უნიჭიერესია, ძალიან მიყვარს და მოვიკითხავ ჩვენი ეთერის საშუალები და მისვე სტუდიაში ჩაიწერა. რა თქმა უნდა, თავის დავაცხადია. ძალიან კარგი. სხვათაშორის ეგ გავყიდე ხა ცირას და რა მითხრა, იცი, ოღონ ჩე რამე გეშველოსო და ქენიო აგეროარო და იმიტომ ცირას უყვარს ნიჭიერი ადამიანები, იმიტომ რომ თავადაც უნიჭიერესია და გული და სული ჩააქსო მართლა. როცა რაღაცას აკეთებს თავის თავად თელისული და გული. ერთგვარი მასთან ურთიერთობა არის ყველაზე დიდი ბედნიერება, იმდენად ხალასია, იმდენად გულწრფელია, იმდენად იუმორიცავსია. ხო, მთავარი ეგ არის, იცი, ხა მარტო ის სამართლიანია და ეხა მაშინ 24 საათი მასთან ურთიერთობა რო ქონდეს, 24 საათი უნდა სიმღერები წერო, აბა სხვა დრო მაგას არა. რატო? მე საერთოდ არ ვწერ ხშირად, მაგრამ ხშირად ვკონტაქტობ მასთან და ნუ ასე ეს კონტაქტობ ბოდიშებით წერ ხოლმე, ბოდიშებით წერ, ცირაკ ძალია. როგორ მიყვარხა რო გითხრა და რაღაცა. კი, იმდენად თბილია, იმდენად საყვარელია, რომ და რას თორემ ვიჯერე. სხვა დროს მე და მანათოდაძის დუეტიც შარშან რაც დავაპრემიერე თქვენთან, იქ ჩაიწერა ის სხვაზე უნდა გაგცვალოთ ხმა დაიდო იქ და გაალამაზა მერე. ანუ შარშანაც ორი სიმღერის პრემიერა მქონდა და წელს კიდე ერთი ხუნა მოვიტანო. ხო. და ფაქტიურად ნუ წელიწადში ორი სიმღერა რო აკეთე. ნუ ფაქტიურად შეგიძლია აქ იყო. არ ყოფილა ეხლა რა. არანამდვილად. წელი ამდენი წელი გავჩერდი და ხო და არ ნაყოფილიყო ეს პაუზა, ესე იგი ციცი შოთაშვილი გვწერს, არ ვიცი ხა ამოვიკითხო, ხო ამოვიკითხავ, რატომაც არა მე მკითხეთ როგორი ვარბლაცღავს ვინმე თორე წაიკითხე. არა, ლანძღით არა, მე მკითხეთ როგორი თავმდაბალი არისო, ბაბუამისი ერთხელაც არ შეუწუხებია თავისით გაიტანა ცხოვრება, ვინც არ იცის გიორგი შევარდნაძის დიშვილი შვილი არსა და რუსთარგებლი ამ ახლო ნათესაური კავშირით. ხო ეგ მართალია. აი ახლა გავიგეთ. მე არაფერს დავამატებ, ეგ მართალი თქვა ციცი. ხო, თუმცა რაღა დროს ეგ თემაა. მიყვარხა რომ გვანცა ჯაში აქტიურობს ძალიან. კიდევ გრეტა გწერს გულებს. მოკლედ დიდი სიტყვა და სიყვარული დაიმსახურე ჩვენი მსმენელისგან და მეც უზომოდ მიყვარხართ, მეტი არაფერი სინდრე მე არ გამაჩნია. აი ამ რაღაც კი არა ყველაზე სასწაულად დიდი გრძნობების გამოხატულებების შეგრძნებებით.